დღემდე ყოველ იმაზე ველოდებოდი, აი ეხლა იქნებ გამოიჩინოს რაღაც გულისხმიერება, ან რამენაირად იქნებ გამოჩნდეს ვიღაცა, რომ ადამიანურად დაგველაპარაკოს, ან ადამიანურად გამოიძიოს ეს საქმე, მაგრამ უკვე ამოიწურა ეს ყველაფერი. ამოიწურა და დღეიდან მეც უფრო ვაპირებ, უფრო გავაქტიურდე ამ ხელისუფლების წინააღმდეგ, იმიტომ რომ უსამართლოდ ჯერ შვილი მომიკლეს არაფრის გულისთვის. სამართლის საძიებლად ქუჩაში გამოსულ ბიძას გვერდში დგომი მაზრიშვილი დაგვიჭირეს, აგვიყვანეს 6 თვეა ციხეში უკვე. ალბათ მიზან მიმართულად აკეთებენ. 25 ნოემბერს ჩემი შვილის დაბადების დღე იყო, იმ დღეს ჩანიშნეს სასამართლო. დღეს 25 დეკემბერი იყო. დღესაც მომიწია ქუჩაში გამოსვლა.